არათუ მოგვეწონა არამედ სახელმწიფოსთვის გარდაუვალ მნიშვნელოვანი გეგმა არის. უბრალოდ სახელმწიფოს მოქალაქეებისთვის დასაბრუნებელი გეგმა არის. ეს არის გეგმა, რომელიც აუცილებლად შესრულდება, რომელიც აუცილებლად აღსრულდება და ამ ქვეყანაში შესაბამისად გვექნება გამართული, დობით აღჭურვილი სახელმწიფო ინსტიტუციები, გვექნება ერთმანეთისგან დამოუკიდებელი, პირუთვნელი სახელისუფლებო შტოები და ქვეყანა დაუბრუნდება დემოკრატიულ განვითარების გზას და მის ისტორიულ მისწრაფებებს ექნება მხოლოდ განვითარების შესაძლებლობები და რა თქმა უნდა ყველა იმ პუნქტს, ყველა იმ დებულებას, რომელიც ამ ქარტიაში არის გაწერილი და რომელიც ჩვენ მოვისმინეთ, პარტია ახალი, რა თქმა უნდა, უერთდება და ჩვენი ხელმოწერა, რა თქმა უნდა, ექნება ამ სახელმწიფოებრივ დოკუმენტს და მნიშვნელოვანია ასევე ჩვენთვის, ნიკასთვის, ჩვენი თანაპარტიელებისთვის მოგვესმინა პრაქტიკულად ყველა ის პუნქტი, რომელიც მოვისმინეთ და დაგვეჭირა ჩვენ თავში ის თანხმედრა ჩვენს გეგმებსა და ჩვენს ხედვებსა და ქალბატონ ზურაბიშვილის მიერ გასაჯაროებულ გეგმას შორის. მნიშვნელოვანია ხაზგასმის თქვა ქალბატონმა პრეზიდენტმა, რომ ერთობა არის პირველ რიგში აუცილებელი და მისასალმებელი და მნიშვნელოვანი აი ამ საკითხების გარშემო. ეს არის ერთობა და დიახაც ჩვენს ასე მიგვაჩნია. ის საზოგადოების უდიდეს ნაწილს ბიძინა ივანიშვილი, როგორც ამ ქვეყნის მოღალატეობრივი პოლიტიკის გამტარებელი, უნდა ჩამოწიოდეს, ჩვენ ამაზე თავხდებით, მაგრამ ეს მას ანიშნავს დაგვავიწყდა სურვილი, რომ ქვეყანას ავდეს გაცილებით უკეთესი ხელისუფლება. ერთობა ამ საკითხების გარშემო დაწუნებული ვარ, ამ დღეებში შედგება და ამას ვიხილავ ყველანი, მთელი ოპოზიციის სპექტრი შეუერთდება, ჩვენ ამისი გვიჯერა, თუმცა საკითხი, რომელიც ბოლო დღეების განმავლობაში აქტიურად განიხილებოდა, რომელი ფორმულა არის სასურველი ივანიშვილის დასამარცხებლად, ერთიანი სია თუ რაიმე ნებისმიერი სხვა ფორმულა, მე ვფიქრობ, ქალბატონმა პრეზიდენტმაც ამ საკითხს პასუხი გასცა და ვფიქრობ, რომ დივერსიფიკაცია არის საუკეთესო გამოსავალი და ერთობა პირველ რიგში იმ საკითხების გარშემო, რომელიც ქარტიაშია გაწერილი და რამდენიმე ხანში, მცირე ხანში პოლიტიკური პარტიები თავად ჩამოყალიბდებიან ერთმანეთთან კონსულტაციების შედეგად, როგორ უნდა წარსდგენ ამორჩევლის წინაშე. მე ვფიქრობ, ამორჩევლს ჩვენ არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა არ უნდა წავართვათ და უნდა არსებობდეს რამდენიმე არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა, რაც თავშივე გამორიცხავს ერთიან სიას. ჩემი პირადი პოზიციაა და პარტია ახალის აბსოლუტური უმრავლესობის ვინაიდან ჩვენ კონსულტაცია იყო ასეთი პოზიცია უკვე დღეების განმავლობაში, რომ ჩვენ საჯაროდ ასე შესაძლებელია ღია და არ გვიტყვა, თუმცა რა თქმა უნდა ამ განწყობას ვასრულებთ, მაგრამ ქალბატონმა ზურაბიშვილმა პრაქტიკულად ეს დაადასტურა და გვიხარია, რომ ერთიანი სია არ შეიძლება იყოს უებარი გამოსავალი ივანიშვილის რეჟიმის დასამარცხებლად. პირიქით მე პირადად ამ შემთხვევაში ჩემი სახელით ვიტყოდი, მიმაჩნია, თუ კი რამე აწყობს დღეს ბიძინა ივანიშვილს, თუ კი რამეში ის ფულსაც კი გადაიხდიო, დიდ პატივს ვცემ ყველა იმ კოლეგას, რომელიც გულწრფელად მიიჩნევს, რომ ერთიანი სია შეიძლება ყოფილიყო საუკეთესო გამოსავალი. ეს არ ნიშნავს, რომ პატივისცემა იკარგება ჩემი ამ ადამიანების მიმართ, მაგრამ ჩემ პოზიციას ვაფიქსირებ. ერთიანი სია დღეს, რა თქმა უნდა, თუ კი ვინმეს აწყობს ბევრი ბიზნესის გამო ბიძინა ივანიშვილს. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ რამდენიმე პოლიტიკური ცენტრი უნდა შეიქმნას. 2 თუ 3 იქნება. ამას აჩვენებს უახლოესი მომავალი. ამორჩეველი ოპოზიციურად განწყობილი, სახელმწიფოებად მოაზროვნე, პატრიოტი, საქართველოს მოქალაქე, ოდესაც წავა არჩევნებზე, მას უნდა ქონდეს ორი არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა მაინც ოპოზიციურ ველზე. ჯამი უნდა იყოს ოპოზიციური ხმების გაზრდილი და ჩვენი ამოცანა და რის გარშემოც ასევე ერთობა უნდა შედგეს, უნდა იყოს შემდეგი საკითხი. მაქსიმალურად უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, რომ არც ერთი ოპოზიციური ხმა არ დაიკარგოს. რა თქმა უნდა, ეს გულისხმობს გამსხვილებებს ოპოზიციურ ცენტრებში. და ყველა ის პარტია, რომელიც თვეში, ერთ თვენახევარში, 2 თვეში მაქსიმუმ დაინახავს საშიშროებას, რომ მან შეიძლება დამოუკიდებლად ვერ გადალახოს ბარიერი, ბუნებრივია, მან უნდა ეძებოს და დარწმუნებული ვარ, პასუხისმგებლიანი ყველა პოლიტიკური პარტია ასე მოიქცევა, საკუთარი თავი გააწევრიანოს რომელიმე მსხვილ პოლიტიკურ ცენტრში. და ეს ასეც იქნება და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ნაციონალური მოძრაობა, როგორც პარტია, რომელსაც არ ექნება ბარიერის გადალახვის პრობლემა, უნდა იყოს
ცალკე პლატფორმა და ვისაც სურვილი ექნება მათთან ერთად იასპარეზებს და არჩევნებზე და სხვა პოლიტიკური პარტიები ან მეორე პლატფორმას ან შეიძლება კიდევ დამატებით ორ პლატფორმას ჩამოვაყალიბებ და ჯამს მე დარწმუნებული ვარ ასე უფრო გავზრდით რაც მომსახურება ივანიშვილის ხელისუფლების დამარცხებას.